მე როცა თქვენ გიყურებთ მაშინ ვარ ამაკ ეს თქვენ ძალიან ნატარი ეს არის ნიჭიერი და თქვენ გიძაოთ ძალიან ძალიან ნიჭიერი ელესიმცის ლიდერი ნიჭიერი დაბრუნდა წარმოუდგენელი პირველი კასტინგი და სატელევიზიო სეზონის რეიტინგის რეკორდი. ახალი სუპერ სეზონი. ახალი სახეები. ვინარი? ადამიანები უნიკალური შესაძლებლობები. ახალი მოცეკვავეები. ახალი ილუზიონისტები. ახალი მომღერლები და მუსიკოსები. ჟანრი, რომელსაც მხოლოდ აქ ნახავ. ამის გამოტოვება არ შეიძლება. ჩამოწერი! მოემზადე. 5 4 3 2 1 ეს ორ ჩაბათია. ეს ნიჭიერია! Save time in a bottle. The first thing that I'd like to do is to save every day till eternity passes away, just to spend them with you. If I could make days last forever, if words could make wishes come true, I'd save every day like a treasure, and then again I would spend them with you. But there never seems to be enough time to do the things you want to do once you find them. Salmedi patik terolojiuri.
ბახუთ, მე მგონი შენი ძილა კი არ მუშაობს. გეკოფა, გეკოფა არგიზა. ვისეუბნები? მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ჩვენ ოქროს ღილაკი გვექნება, ვანი. და ოქროს ღილაკის პარტნიორია საქართველოს ბანკის ურთიერთობის პროგრამა პლუსი, ურთიერთობა, რომელსაც ბევრი პლუსია. მაშასე, ნიჯერის კასტინგ, სკას მილად მოწალე. ალექსანდრე ივანე ნანავა. რამდენ წელს ხარ? 7-ის. ნიჭიაში რის გასაკეთებლად ხარ მოსული? საცეკვაო. აი, კიდე ეკითხები გაქვს. შეყვარებული ყავს. არა. კარგი სიმართლეს ვეთქვი. ბინარე. კაი. აკაცაც უყარ ხარ? ჩემი აზრით კი. ყოველ წამში მე ხუტება. ყოველ ხუთ წუთში რა. ერთხელ დაში ყოცნა გამომიწვია. ცხენია რომ მიყვარს და მაგიტომაც არა. იმიტომ ძალიან მსხვენია. აი ზოგი ესე უკვირდება, მომიპარება ესე. და უცებ ძალიან მეუბნებიან ზოგიებს, ქმეტავენ ინგრევე. უკვე მომბესტა თავი. მაჩა დაგეხმარები. ესო ჩავარდები. აი იმის დაუწეს. მოიწადე? ჩამოვარდები. მოგეშინია რაცა. აი ესე ჩქმეტებზე გვაქვს. მე ვიცი რომ ძალიან მოწყენილი ხარ უკვე ამდენი კვირა ჩქმეტებით, მაგრამ აი ითხოვს შენი ორგანიზმი ის პატარა გიჩქმიტო რა. შეიძლება მას გიჩქმიტო ცოტა. კარგი. კარგი. აი მე ვიცი რომ აი ჯერ მე. მე დიდი გაიქეთ სცენაზე და აბა დაანგრიე. ვაი შიგინაც. ვაი მე. გამარჯობა. რა ქვია შენ? რა ქვია? ალექსი. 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 ალექს, რამდენი წლის ხარ? 7-ის. შოკოლადი გიყვარს? კი. რა უნდა გააკეთო დღეს ნიჭიერს? უნდა ვიცეკვო. უნდა იცეკვო? ალექს, მოცეკვავე უნდა გამოხვიდე? ნუ არ ამგონია ჯერ. მაინც რა გონია რომ ვინ უნდა გამოხვიდე? ვინ უნდა გამოვიდე? ხო. პლასტიკური ქირურგი. ვაა. ხო და მერე მე მოვალ შე რომ გახდები პლასტიკური ქირურგი და ცხვირის ოპერაციას გამიკეთებ. კარგი. ხო ნერვიულობ ცოტათ. ცოტათ. ძალიან მაგარი ბავშვი ხარ. მიდი დაიწყე და წარმატებები შენ.
Дети, я вам договор, это хла. Ай, спасибо. Ой, там уже не. Ай, да, там уже не. Иди, Алекс. Мецекуеби. Мецекуеби. To me that. Чагуйте терти из музыка. Ferrari galagebuli. Ela jogou argas. Alcala muslet, iko sheileba gaachino. Avancharo, bro. Mosh, mosh. Oncha, epofa, dogo, epofa. Vamos viage. Tajajegi. Tajajegi. Tajajegi seradgra. Ай, нахет, давамчни. Эй, бе, сакварело. Бэнг-бэнг. Фотоз да шобда, дуже. Цвемлеби цамэмэви, да джан сакварлеби, да сасацилоэмэ икавэ. Рогор митхайси, ну тугин дат. Рогор незарэбу, да. Тайхала. Харбэ зорэбу, да. Ай, мэ гавгишта. Гиқварс цеква. Шоколадзе метат. Шоколадзе метат миқваршу цеква. Эсе иги ძალიან. Шоколадзе метат ту гиқварс цеква. Геунеби гемриел билки. Кабилики рускасга. Шоколадзе метат ту гиқварс цеква, ну ай ар შეიძლება ро ки ар гитхра. Гиқи. Мец геунеби ки. Გიგოცავშე გადასული ხარ შემდეგ ტურში. დიდი მადლობა. გაიქეცე ხვა. ალექსანდრე. მოდი, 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 მოდი. ნიჭერი ყველაზე მაგარია. და რაც მომშრე ცხოვრებაში ვერაფერი ვერ შეიძლება. და თუ რამე კიდე მომივა ის იქნება ყველაზე მაგარი. მე ვარ მალხაზ გაბისონია ფოთიდან. სამაო დიდი გეგმები მაქვს, ვაპირებ დავიმკვიდრო სახელი ქართულ შოუ-ბიზნესში და არა მარტო ქართულ შოუ-ბიზნესში. ვაპირებ რა თქმა უნდა მომღერლობას, თუმცა მუტაციის პერიოდი მაქვს და არ შეიძლება ჩემი სიმღერა ორი წელი. ნიჭერში უნდა გააკეთო. ნიჭერში უნდა ვიცეკო. და ვაპირებ პოლიტიკოსობას. კონკრეტულად, როდესაც ვიგრძნობთ, თორე ვარ ჩამოყალიბებული პოლიტიკოსი და შემიძლია რაც ქვეყნის მართვა, აუცილებლად კენს ვიყრი საპრეზიდენტო არჩევნებს. რასო ინტერესს? ცეკვა თამაში თუნდა რომ პოლიტიკაში გადავიდეს და მერე პრეზიდენტი გახდეს. გასაგებია, შენ იცი რომ ეხა იქ წელს ჟიურიში პირველი ლედი ზის? რომელი ჟიურის წევრი უფრო მოგწონს, რომელი გონია ლობიერი უფრო? რა, 4 ჟიურის წევრი მოგწონს, რა თქმა უნდა, თუმცა ალბათ ყველაზე მეტად მეყარს მაკაჩიჩო. ინაუგურაციაზე, რა საპირე, როცა მოვა ეგ და აუცილებლად მოვა ეგ პერიოდი, არ შემოხალ მე ეს ჩემი ხა. უკას რა, აბა რა. ისეთი დაბ სერიოზულად დაიწყო. ისეთს უსერიოზული პრეზიდენტი, თუნდაც ვინდა ხა მოცეკვავე პრეზიდენტი. მოკლედ წარმატებას გისურვებ. აბა შენ ისი გაიქეცი და გახდი პრეზიდენტი. ძალიან პოლიტიკოსი გახდები იქამდე ვაპირებ ნიჭიერში ძალიან მაგარი დასამახსოვრებელი და ცეცხლოვან შოუს. გამარჯობა. გამარჯობა. მალხაზ გაბისონია ფოთიდან. ფოთიდან ხარ? მარგალი ხარ? ბიჭო. რაკაია, როგორ მახარებს? ლედისთვის არ გაუმჟღავნებია ჯერ რასაპირებს. და რა გეგმები გაქვს? ძალიან დიდი გეგმები მაქვს, მე დღეს ცეკვავ ნიჭიერში მღერი პარალელურად, თუმცა ვაპირებ პრეზიდენტობას. ოხ. რატო გადაწყვეტა პრეზიდენტობა? პრეზიდენტის ცოლობა რატო გადაწყვეტა? იცი რა არის, არ ვიცი მეც თუ რატო გადაწყვეტა, უბრალოდ ერთ დღეს გავიღვიძე და მომინდა, ალბათ მომინდა რომ უფრო კარგ ქვეყანაში ვცხოვრობდე და არ მომწონს დევანდელი რეალობა სამწუხაროდ.
უკაცრავად თქვენთან ხალხატონოლები. და შენ ამბიცია გაქვს რომ შენი პრეზიდენტობის დროს ქვეყანა გაწყინდება? აუცილებლად. შენ ფიქრობ რომ პრეზიდენტს მაგხელო უფლება მოსილება აქვს რომ შეცვალოს მთლიანად? ნახოთ, მე მგონი შევძლებ. მე მაგალითად თანახმა ვარ ეგეთ პრეზიდენტი მყავდეს. მე რომელიც პერიოდულად ცეკვა-ცეკვით გააკეთებს საქმეებს. მისას როგორი ყავს შემიძლია. მოკლედ 4 ხმა უკვე გაქვს, როცა კენსიტრი პრეზიდენტობაზე. ახლა ისღა დაგჩენია რომ ვიცეკვა და გაჩვენო, სანამ პრეზიდენტი გახდები როგორ ცეკვა. ცეკვავს საქართველოს მომავალი პრეზიდენტი. Эй, давай, да, мусика, президент. Что ли, готсо? Эй, президент, мне не дано. Zogi chachachai lamba dasme zego Chami khmas che Ora kulan ayen mikhra მაგარი პრეზიდენტიც თუ იქნება და პროდოში ჩაჩაჩა. მაგას რაჯობია. სულ ცეკვა-ცეკვით უნდა მიხვიდე პრეზიდენტობა. აი ვიცხოვროთ ესეთ ქვეყანაში რომ პრეზიდენტი მხოლოდ ცეკვავდეს, რა მაგარი იქნება. ინაუგურაცია წარმოვიდგინეთ რომ გამოვა ჩაჩაჩაში 1-2. აუ რა მაგარი იქნება. ფიცის დადება ჩაჩაჩა. 1 ჩაჩაჩა. მე სამეჯლისო ცეკვებში არ ვერ, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრება მაქვს სამეჯლისო ცეკვებთან დაკავშირებით, მაგრამ არ მოგეწონა. ფაქტი იყო, რომ რაც ნანახი მაქვს, იმას გავდა. კი, კარგი. რატო დაიღალე ესე ჩქარა? სული და გულით ცეკვე და დაიღალე. ასევე მოუვლის ჩვენს ქვეყანას, მომავალს. სულითა და გულითა. ხო, არასწორად ვთქავდი. აი ეს როგორ შეგეშალა ამ ხელა მოცეკვავეს. ხო. ჩემი ყველაზე დიდი პრობლემა ზუსტად ეგ არის, რომ არასწორად ვთქავ. და აუცილებლად დამხეცო, რომ კარგად ცეკვა. კი. კი, დაგჭირდება. პოლიტიკაში ეგ არ დაგჭირდება, დაიკიდე. და მე პრეზიდენტი რო გახდე, ვიცი როგორ ისე თქვა დაგჭირდება. ეხა მგონი პრეზიდენტი გირეკავ თქვენ. გამიხარდება თუ ჩემი მეუღლის რომელიმე პროექტის იურიში იქნება, ასევე. აგიწყია ცხოვრება. ახლა როგორი გეგმებია? მე უღლეზე ფიქრობს. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ძალიან. მე მინდა რომ გითხრა კი. მადლობა. და მაინტერესებს შემდეგ კურსში კიდე რას შემოგთავაზებ? ეგზიტოლების შედეგები ჯერჯერობით ლიდერო. მეც რა თქმა უნდა ის გეუნები და მადლობა. ჩემგან დიდი მოკითხვა. მადლობა. მეც გეუბნები კის. მადლობა. 4 კი გაქვს ბატონო პრეზიდენტო. მადლობა. მომავალო, მომავალო. მომავალო. მადლობა. დაგეა, რა ისაა?
Браво, батоно президенту! Браво, батоно президенту! Швени хмас квен, швени хмас квен. Мені ехал эти рагаца гитра ехал. Шен ехал. Диди каси гахте бит сот ахаши да. Хуар да гавит он дебам. Ирвел ма вингаги ареше президента. Хо? Ак хаван, хо. Аке, аке, мо, Георги, ипшице? Мере дар, дар. Вану тахнишвили. Ада гамахш. Ори вану тахнишвили, а эрти вану. Не вану. Могли. Армата бюз гисунет, Президенті мере бағыт. Ісі адамияни рас ვერ წარმოვიდგენს ხან ვინ რა აი ქვეყნის პირველი ლედი რო გახდებოდით ხო ვერ ხო არა თან რო არ გაქვს ეგ მიზნა ხო რა თქმა უნდა Меня зовут Игорь, мой возраст 45 лет. Я метаю ножи в девушку цель. Грузия очень интересная и красивая страна. Мы давно мечтали здесь побывать и, конечно же, показать то, что, чем мы умеем заниматься. Наш номер действительно экстремальный. Он связан со смертью и жизнью. И мы должны все сделать четко. Камарджоба. Здравствуйте. Меня зовут Игорь. Это моя несравненная ассистентка Татьяна. Раунда гуачуэнат. Это будет экстремальный номер с метанием ножей в девушку цель. Ратом, сайдан мо могдит тавширу аясати экстремалури да рискияни набиджеби гададгат. Из данас исурис из гасагеби маграм. Винс дгас имас Сайдан может Эта идея ко мне пришла давно, лет 20 назад. Ага. Так что для нас это не новая идея, уже давно-давно старая. Угадал, ты здесь рами, да? И кто-то с ассистентом гамот слили, а рам дежерме ту, та видан верогорт мушаоб, мушаоб да мушаоб. И эрди, вот хитальяна, зими, вам узвала, и мы смели эрса. Да, ассистентка изначально и до сих пор у меня одна и та же. А-а-а. Мы очень хорошо ладим. Ассистентка со спитху, правильно? Ты там там спирит, как найдешь. Залиан Михари, а мы с Мосмена. У кой мои медепсро, рагат сашина леба сарнахал. Армате бебит квенц, да чвенц. Спасибо большое. Квенган сак утребит халбатону. Спасибо. Медеп, ресарик неба, если эртадер тидену, сататияна гаму ищу леба. Ძალიან მაგრამ ეშინი არ შემილია. აუ! ვო ვო ვო! ები და შემოთავიდა. აუ! Я руку рора. Эрти мебес роле.
Pestrole! Ali Guachuenet! Radar Chatadien! Radar! Es casi normal, ya sabes. Es casi normal. Ich hab das ja zum Bau runter. Und jetzt kann ich die Swiss ganz so. Wow! Hat ja nicht. Საშინელებათ ფილმში ვარ. ხო, ხო. ნაჯახები აიღო. მე და რა ხავ. აი მე ნახე. აჩერდი მეთქი. Спасибо большое, спасибо. Ойла пери гамигия, ყველა მიმართულება გამიგია, მაგრამ ესეთი ფსიქობა მართლა არასდროს არ გამიგია. აც ეხლა დღეს ნიჭერი სცენაზე ხდებოდა. ეს არანორმალური სიგიჟე. არ ვიცი, ვერც პოულობ სიტყვებს, რა სიტყვებს შეიძლება გამოთქვა. ეს არანორმალური რაღაც ასტრალში გასული ორი ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად ჯერათ ამ ყველაფრის, რასაც აკეთებენ და აკეთებენ ფანტასტიკური არტისტულობით და ნუ ესეთი პროფესიონალიზმი მე არ მინახავს. ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო ნომერი, რაც მე ნიჭიერის სცენაზე მინახავ. ბრავო. Спасибо большое, спасибо. ეს იყო ჩემი აზრით არანორმალური ნიჟური
სრულიად არანორმალური, ოღონდ ნიჟური, მაგრამ მაგარი შო. Спасибо большое, спасибо. Ара. ვერ ვიწვი რომ ამ შოუს ანახავართ ვარ გაჩენილი, იმიტომ რომ ერთადერთი რატომაც არ დავაჭირე ხელი იყო ის, რომ აი ამ ხმაზე უცებ არ დაბნეულიყავი და რამე საშინელება არ მომხდარიყო, თორემ აი ეგეც მართალია. არ ვიცი, უი, მე ეგ რო გექნა. მართლა საოცარი პროფესიონალები ბრძანდებით ორივე. Спасибо большое, спасибо. და შეგვიძლია უკვე ყველა მე ერთად რო უთხრათ. 1 2 3 Спасибо, спасибо. До свидания. Спасибо. Ай, ამის შეგეშინდა, ხო? აი ამის შეგეშინდა და იქ რა ხდებოდა? ქუიტინის ზღვარზე ვიყავ. დედა, ეს რა იყო? მალე. რამდენიმე წუთში. პატარა მოწვი მარიამ შონია ზუგდიდიდან და გაოცებული პირველი. ცოტა შოქში ვარ. ხო, ძალიან ხო, რა მაინც არ მჯერა რა, შემღეროდი და თუ შეიძლება. მაინც არ მჯერა. პატარა მონაკვეთი. ჩარე საქმე. აბა მითხარით თქვენ შესახებ, ვინ ხართ? მე მქვია მაიკო ბოლქვაძე. მე მქვია ლილია დევიძე. ვისთან ერთად ხართ მოსულები? ჩემი მეუღლე და ქალიშვილი. ძალიან სასიამოვნოა. რა ხელა თქვენი ქალიშვილი? 3 წლის. საყვარელი, ძალიან מחარებს, რომ აქ მოხვედით და მინდა გვითხრათ, რა ნომერი გაქვთ? შეიძლება სტურენაძე ვასრულებთ სიმღერას. სიმღერას. სიამოვნებით მოგისმენთ. ეს ის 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 ის
ხალხი გადავადი. აღარ ახერხებს არ და ისეთვა გაიჭირებს სამწუხაროდ კარგავს, კარგავს. კარგავს. ირაკლის ძალიან კარგად ვიცნობდი, ძალიან ახლო მეგობარი იყო. ვიცი რომ მოეწონებოდა. ვიცი რომ მოეწონებოდა, ზუსტად ვიცი. ასე რომ კაი გოგოები ხართ. ძალიან კარგი ენერგეტიკა შემოიტანეს დამთვილად, ძალიან არტისტულები ხართ. კარგი შთაბეჭდილებები მაქვს ყოველთვის. ძალიან ეშხიანები ხართ ორივე, ძალიან დიდი მუხტი მოდის თქვენგან და მოხედავთ რომ თავი არ არის გესმოდეს, თავი არის გძნობდეს. სწორად და თქვენ ძალიან სწორად გძნობდით და ძალიან ძალიან მომეწონეთ. ხოჩა გოგოებო. როგორ არის შესტების ენაზე კი? კი. თანაც 4. ჩემ ძმებზე უმცროსები ანასტასია და რატი. დაფეთეთ. კონცერტი ჩავეწეროთ. ჩემი დედაძმა გულში ვატკივრობა ყველაზე მეტად. რატი ყუყარს ნიჭიერი და უნდოდა რომ მე გამოსულიყავი სცენაზე. მინდა რომ ნიჭიერი ცნობილი გახდე. და ყველა შეყვარები. იქ დიდი მომღერლები მიდიან და მე მგონი არ ვიცი მე როგორ მომღერებ. ნერვიულ, მაგრამ დასუსტებული რატის ისე შეერა რომ მე გამომივა, მე მგონი ყველაფერი გამომივა. შინურმე ნორელური მე და ტაშა დავდგები და ტაშა დაგიკრავთ. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვი აგვითხარი თუ შეიძლება? მარიამ შონია 10 წლის. 10 წლის რა საყვარელი ხარ და ვისთან ერთად ხარ მოსული? ჩემ დასთან და ძმასთან. იცი რა მითხარი? ვინ გირჩია რომ მოხვედი? მეურჩი. ჩემ ძმა ძალიან უყვარს ნიჭიერი და მაგეთან უნდა მეც გამოსული. აჰა, კმაყოფილია ახლა რომ მოხვედი? დიახ. რა შეგვისრულებ? უნდა ვიმღერო ჯორჯ გერშვინის Summer Time. აჰა. Summer Time. დავიწყოთ მაშინ და გულ შემატკივრებთ. Thank you.
შეიძლება იყო. Ვაიმე! ცოტა შოკში ვარ. არა მარტო თქვენ, ქალბატონო პირველი. მე მგონია რომ სხვა პლანეტიდან ხარ. ნამდვილად არის. და როგორც კი შემოხედი, აი რაღაცა სხვა პლანეტიდან მოხედი, დადეგი და იმ პლანეტაზე როგორც მღერიან, აი ზუსტად ესე იმღერა, ხო? ძალიან საინტერესო პლანეტა არის ეს. ძალიან დიდი მადლობა გადაეცი შენ ძმას ჩვენგან რომ გირჩი აქ მოსვლა. ცოტა საშიშად მაგარი ბავშვი ხარ. ეს არის შემთხვევა, როდესაც ვთქვათ, არასაბავშვო მიდგომა აქვს სიმღერისადმი. ეს არის შემთხვევა, როცა არც კლასიკა არის და არც რა თქმა უნდა ეს არის სტრატო მიდგომა არ არის. უცხოა და ყველა ვარიანტი ძალიან მაგარია და დიდი მადლობა იმისთვის რომ მოხვედი და დაუჯერე შენ ძმას. ბევრი ძალიან ხარა, მაინც არ მჯერა, შემღეროდი და თუ შეიძლება. მაინც არ მჯერა. აი მის გარეშე, მუსიკის გარეშე, ფონოგრამის გარეშე. პატარა მონაკვეთი. პატარა მონაკვეთი. მაგარი გოგო ხარ. დაღესტნერი შენი ფიზიოდომია არ შეესატყვისება უცებ როგორ გარდაისახები სიმღერის დროს. დიდი მადლობა შენ ძმას, შენ მშობლებს და ყველას, ვინც ჩვენთან მოგიყვანა. ძალიან საყვარელი ხარ. ძალიან საინტერესო ხარ. ძალიან. ხოდი ერთად უთხრათ, ხო? მოდი. 1 2 და 3. სხვა პლანეტიდან. რო ელაპარაკებოდი, არც გისმენდა. არც გისმენდა. რეკლამის შემდეგ. უკრაინული ტვერკი. მუსიკისა და პოეზიის უცნაური სინთეზი. წელს ვერ ფხის თავზე საქართველო. ხო, შეაჩერე ეს მომენტი. ეს შეაჩერე. აერონავტიკისა და კოსმოსის კვლევის ეროვნული სააგენტოს ექსპერიმენტები. ჟიური და წამყვანი მოდელირებული კოსმოსში. აი, გაწყდა, გაწყდა. გავიცინეთ ხო? შიშველი კომიკოსი იაპონიიდან და წითელი ჯადოსნური სუფრა. უიმე. ეს არის ასაკი. წამყვანების მოულოდნელი გადაწყვეტილება. ბიბის
ფრანსის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. 80 ნიჭიერი ერთ სცენას. ულამაზესი სოფო ფარულავას. ასევე ულამაზესი ნომერი. რეკლამა და რაღაცა მინდა რა, რაღაცა მინდა რა. ლიმონადი გინდა? კი, მინდა, მაგრამ კიდე რაღაცა მინდა, კიდე რაღაცა მინდა. ინტერნეტ ოთახი გინდა? მართალი ხარ, ნიჭიერის ინტერნეტ ოთახი მინდა. გამარჯობა საქართველო. Меня зовут Елена Слабко или мисс Хелен. Мне 19 лет, и я из Украины. Я танцую dancehall, queen style и twerk. И в моей профессии очень важно всегда быть в форме. Я приехала, чтобы удивить всех. До свидания. Спасибо вам большое за все. Смотрите меня на шоу талантов. До свидания. Удачи. Спасибо. Откуда вы? Из Украины. Из Украины. Браво, ну, украинский Украина. Я не знаю, хотя слышал и понимаю немножечко, но все равно, окей. А, представьте. Я тебя кохаю. Это правильно? Ладно. Я знаю. А, ты знаешь, значит. Я тебе удачи. Желаю. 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 И давай, удиви нас. Удиви нас, Елена. Ашкарад мемовецоне. Хо. Гамарджоба. Гамарджоба. Ау, ракай гогода. Как вы цани ту შეიძლება сайда? Меня зовут Елена. Я из Украины. Я буду танцевать. რა სტილს ცეკვავს თუ საიდუმლო არ არის? Twerk. აა. წარმატებები თქვენ და გელოდებით. აა. Sidong sidong sidong. Lean on by your back, sidong. Love when your bum touch the ground. Gala wine from the chunga touch the sound. საკმაოდ ბევრი მინახავს ამ სტილის ცეკვა. როგორი ვახუთ? სადნახე? მაგრამ ეს ნამდვილად არის გამორჩეული და ძალიან იშვიათად ახერხებენ ხოლმე მოცეკვავეები ესე ფლობდნენ თავის ხეულს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც თქვენი ყურება არ მომბეზრდება. თავიდან ბოლომდე ფეხის ტიპი დაწყებული თმისღერი დამთავრებული ფლობთ თქვენს ხეულს და განსაკუთრებით ბომ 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 ჩიკი ბომ ჩიკი ბომ. განსაკუთრებით ორი ბომ ბომ ბომ. თქვენი ენერგია და თქვენი ტექნიკა სრულ ჰარმონიაშია ერთმანეთთან და ძალიან მომხიბვლელი ხარ. მიახლოვანებული ვარ, ძალიან მაგარი იყო. მე ვამბობ ბომ ჩიკი ბომ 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 ჩიკი კი ბომ ბომ ჩიკი ბომ ბომ ჩიკი ბომ ბომ ჩიკი მე ვამბობ
ბომჩიკე, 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 კი! Ben Kandotki. Ovat evendi ba. Bumçiki bumçiki ki. Mesela ben şu an. Bumçiki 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 ki. Gel hadi bir çevrek dur. Şitiri bumçiki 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 da. İzda. Sen tesirat moikezi, rana yutalebit iqorebi. Rana yutalebit. Ra ari. Şitiri da. Randomine tsik. Şişveli komikosi Japoniidan da tsiteli jados nurisu. Uime. Velaze sakhaliso nomeri Nichieris istoriashi. Am ponebis moulobneli gadatsvetili. Tbilisis bichunata kapela da akhalgazguli gundi. Rodesats scenaze Nichierebis mteli armia. Soto Parua da. An movargishes ulamazesi nome. ჩაჩო ნარგიზა თბილისიდან 53 წლის ვარ. მუსიკა ძალიან მამშვიდებს. ჩემთვის ეს ყველაფერია, მისყნარებს ნერვებს და სიმშვიდეს ვეუფლები. ეს მოსულია ჩემს აკომპანიატორთან ბატონ ზურაბთან ერთად. დღეს ნიჭიერის სცენაზე მინდა შევასრულო ორიგინალური მუსიკალური ნომერი. აბა წარმატებებს გისურვებთ. ყველაფერს კარგს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენთან დარჩები ხომ? მოგესალმებით. მოგესალმებით, ჟურის წევრებო. მე ვარ ჩაჩუა ნარგიზა, თბილისიდან 53 წლის. შეგისრულებთ მუსიკალურ ნომერს ჩემს აკომპანიატორთან ერთად. აკომპანიატორი ხო აქ ყავს? მოგძანდება. აბა. ბატონი ზურაბ ნინოშვილი კომპოზიტორი. აა ძალიან სასიამოვნო. კომპოზიტორი და აკომპანიატორი ბატონი ზურაბი. დაიწყე. ამხედებს ქვეყანაზე რა შეედრება ციხე დაძრები სადასულან მოწვავედრებად წევს ვეფხის ტყავზე საქართველო მზის წინ ხტომილი რა ხდება რა საქმე ღვთის ვენახები ღვთის ხანები ღვთის გალავნები ღვთის საფლავები წმინდანების და ფალავნების ციხის ლოდო ჩამოშლილო ჩამოშლეულო შენ ძვალო ჩემო გატანჯულო ჩემო სხეულო ო გოდოლ ბურჯნო ქალავნებო ნაგებო მხრივად თხო შეაჩერეს მოხწონს გამისკლდეს მიწა თუ შეგმღალო თუ კი ვერაგო შენ საქართველოს ფარაბჯარო ჯარჯვის ფერანგო სტეფანი ძიებ დაასჭირო ღილაკსა ჩვენსაცაც ჩემ ღილაკს თავი და ვაზით და ფრესკი ჩემი მხარე მარად იცნობა კიდე მე დავაჭრე და საქართველოს ციხეებზე ჟიშუბოსანი ოდელიაო მე ხოვნეთ
პარადისობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვაა. ესე იგი, რაშია საქმე? რაშია საქმე, სტოპა? საქმე აი მაში. პირდაპირ უნდა გითხრათ რაღაც. დიახ. მე ძალიან ცემპათიებს ამ თქვენ მონდომებას. რაც არის ძალიან იშვიათი, აი ანთებული იყავით შიგნდა და შოქშიც იყავით რაღაც მომენტში იმ ხრივ, რომ მართლა გრძნობდით რასაც ყვებოდით. დიახ. ხო და მე მომეწონა, მე ვიხალისე და მე გეუბნებით პირდაპირ ის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ერთიკი. ვენ გასიკვით. ნიჭიერი სცენა ითხოვს შოუს. დია. რომელიც ვითარდება აქვს კულმინაცია, შემდეგ გადადის რაღაცაში. ამიტომ ფიქრობ, რომ დარბაზს ჭირდება მეტი დრაივი. დიახ. მეტი დრაივი რა გინდა? ვთვლირო ეს ნომერი არ შეესაბამებოდა იმ რეალობას, რაშიც თქვენ მოხვედით. ამიტომ ვამბობ არას. მე სამწუხაროდ არას გეუნები და ბახუტა შენ. ბოდიზ გიხდით, მაგრამ არა უნდა გითხრათ. მაინც დიდი მადლობა, ძალიან კარგები და საყვარლები. თქვენც დიდი მადლობა. ძალიან დიდი. რომ მოინდომეთ და მოყვეთ. დიდი მადლობა, ძალიან კარგები ხართ. დიდი მადლობა. გაიხარე. კარგად ჩანდებოდეთ. გაიხარე. დიდი მადლობა. მადლობა რომ მოხვედი. კარგად ჩანდებოდეთ. წარმატებები თქვენ დღეს. იგი ხო და სამი არა, ნუ ამ ფორმატს არ შეეფერება ორი. ხო, თუმცა თავისი. მაგრამ მაინც მოიწონა. ხო, გავოდით. დიდი მადლობა, მადლობთ. ძალიან საყვარელი იყო. ძალიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. და მუსიკა la na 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 la na na ის ტიპირა საყარელი la na როგორი გაგვაინდა როგორი მიყვარს ბაბუები და ბებიები ცუდად არ შემიძლია აღნიშნო, რომ ძალიან საინტერესოდ გამოიყურებს. მადლობა, მადლობა. ჩემთვის მეცნიერები ზურაბი და ნიკოლოზი აერონავტიკისა, აერონავტიკის კოსმოსური კვლევის ეროვნული სააგენტოა. თითქმის NASA რა. დავიკითხეთ, ვისწავლეთ. ნენა მივედით იმ ეტაპამდე, რომ იმ მომენტში შეგვიძლია ესეთი რაღაცის შექმნა, რომელსაც ნიჭიერის მაყურებელი სცენაზე ნახავს. ნიჭიერის. როგორ ფიქრობთ, თქვენი ახალი მეთოდი რამე ღირებულ წვლილებებს მოიტანს? საკმაოდ გადაადგილებს სწავლებს. ჩვენ შევეწინააღმდეგ კეპლერის მეორე კანონს, რომელიც მდგომარეობდა შემდეგში, რომ პლანეტები მოძრაობდნენ ერთ ორბიტაზე მზის გარშემო ელიფსურ ფორმაში, რომლის ერთ-ერთ ფოკუსიც მზე იმყოფება. არ ვიცოდი რა გადაგი მომდის ჩემი ბრალია, ჩემი ნა. რა ცდებს ადარებ? ერთ-ერთ წას წარმოგიდგენთ ახლა სცენაზე. ჩვენ დავადგინეთ ესეთი რამ, რომ შესაძლებელია სამი პლანეტა მიმოძრაოს ერთი და იგივე ორბიტაზე, მაგრამ საერთოდ არ დაეჯახონ ისინი ერთმანეთს. ამით გვინდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ქართველი მეცნიერები არავად გამოსაკრავები და გვინდა მსოფლიო მეცნიერებაში დიდი წვლილი შევიდეთ. მოგესალმებით პატრიცემულო ჟიური. მიესალმებით აუდიტორიას და ტელემაყურებლებს. გაგიმარჯვით. მოგესალმებით ჩვენს. ჩვენ ვართ მეცნიერები ზურაბი და ნიკოლოზი, აერონავტიკისა და კოსმოსური კვლევის ეროვნული სააგენტოდან. აო. აა, აერონავტიკისა და კოსმოსური კვლევის ეროვნული სააგენტო.
უყურე შენ. აკაური NASA რა. კოსმოსური კვლევა საქართველოში არის, არის, დაგვერწმუნებ არის. ფაქტი სახეზია რა. ვენ ხართ ხო მარტო? ვენ ორნიღად არქით ხო? დანარჩენი წაიყვანეს. ჩვენ წარმოგიდგეთ ნომერს. სადაც თქვენ თქვენი თვალით ნახავთ თუ როგორ არის შესაძლებელი რომ სამა პლანეტა მიმოძრაოს ერთ ღერძზე, ერთმანეთის ურთიერთ საპირისპირო და საერთოდ არ დაეჯახონ ისინი ერთმანეთს. აჰა. გასაგებ. ღერძმა დაგვიფარო. ამას ნახავთ ყველაფერს ნიჭიერის სცენაზე. აკ. დარბაზში. ო. სხვათაშორის ჩვენი ნომერი ეწინააღმდეგება ერთ-ერთი ცნობილი მეცნიერის კეპლერის კანონებს. და ამ წინააღმდეგობის დასამტკიცებლად თქვენი დახმარება დაგვჭირდება. თუ შეიძლება სტეფანე და ბახუტარო ჩვენს წამყვანებთან ერთად პოლისებში რომ მობრძანდეთ. პოლისებში? ეს რომ ჩადროდა ხო დაუფეხმძიმდებოდი. აი. გიჟდები პოლისებზე. სტეფანე და ბახუტა მოდიან ჩვენთან. აიდი გამოვიკოჩკა დავალაგე და მოდი აქ რამე გარო მიელაგ მოალაგე. ან შეყარე. ფარდები რა არის კაც. გამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გამირეკე ბახუტა სამშაბათს სამი სახევანი და სამში მობძანეთ აი ასე ვიწროთ ცხოვროთ ასე არ გელოდით ბაბათი ასე სტუმრეთ აი მეცნიერი ხალხი ისეთი მომზადებლები მოვედით რას უკეთებენ როდი გაიყვან რიცი ძალიან მაინტერესებს რას გააკეთებენ რა მონაწილეობა უნდა მიიღო? აი გავიდეთ ბიჭებო გვერდზე, ჩვენ კვლევის ცენტრიდანო. აერონავტიკის ეროვნული კვლევის ცენტრიდანო. არ შეგვარცხინო, გაიგე? მთელი ნაცია მარტ შენზე დამოკიდებული. როგორც კი მიხვალ, თუ ვინმე ნახე უცხო პლანეტზე, წამოაყენე დედამიწაზე დაპატიჟე. დიდი ხანი უნდა ველოდოთ. შენ მიხედი აქ ყველაფერს ჩემს ხო? დავახვედრე ყველაფერს. ჩემი როლები არავინ არ ითამაშოს. შენ როლებს ვიღა ითამაშოს? ბაბა თქვენი. ბაბა მომენატრე ვიდეო. აღარ მესმის, ხმაურია. ალო, სად. არ ჩამოსვა, ხიჩო არ ჩამოსვა. ხიჩო დატოვეთ ის. გამრავლებულ ხართ. სტეფანე პანიკაში. ბიჭებო, რა ხდება, რა ხდება ჩვენთან? არაფერი არ ვიცი. აი ესე ბრმათ ვენდობით. თავი წესი არის რომ მოგვენდნონ, ისე იგზნო თავი როგორც კოსმოსში. და ხელები რო არ ვამოძრაოთ ნომრის დროს. ერთი კითხვა მაქვს, ხო არ გეშინიათ ბიჭებო? მე ძალიან მეშინია, მე საერთოდ არ მეშინია. პანიკაში. დავით. გას გვა. ჩემო ანიკო რატო დაჩაგრეს? აკიდა ჩაჩ. თქვენ ცოტა უკან დაიწიეთ, თქვენ აქეთ. სამნი ერთად? ესე იდექი. ცოტა შორი შორს მაინც დაგები. თქვენ ესე. სამაიას ბაღი. იმშო ჰა რა? არის ის. მე მგონი სადღაც შედიხარ გვირაბში. ა წდება ხმა, ხმა. იმშო. ჰა, ეხა გაუშვი და. აბა. ჰა. ჰა. მოწყდი მიწას, მოწყდი. მოწყდი სტეფანე მიწას. Remember that you stand by Kalshi Momchuda. Kalshi Momchuda. Aguri Momchuda. Oh my god. Kalshi Momchuda. Aguri. Shasteba. Aguri Momchuda Kalshi. Stefanis Ugures. Rashia sakme. Wait it. აი მე რატო მაჯახე? აი გაჭდა, გაჭდა. დამეჯახე. შეჯახება მოხდა როგორც იქნა ეს. ძალიან თუ მატერიალებ. უშველე. აკანაც
Rashi Asakme. Vitam Gashina Umbrida Stepane. Keeps on expanding and expanding in all of the directions it can win. Now it's in it, Greco! 12 million miles a minute, and that's the fastest speed there is. So remember when you're feeling very small and insecure. Amazing how lively is the ball. ყველა პრადღირდა ეს ნომერი. რო შევასწრით მაინც ეს მანეს. რო ახლა შეჯახების garaშე არ ხდება. ჯახსნეს. Всё. Порча. შევედით. დიახ, სულ ეს იყო კაცო. შემდეგი უფრო ქული ნომერია. ხოდა როგორ გადახავთ ეხაც ნახავთ. იქაც დაგჭირდებით? თავისთავად. მე თქვენ გეუბნებით არა. არა, არა. გავაცილო ჩვენი ჟიური. დაბრუნდი? კი, კი, კი. ამოზა მე საუკუნეს გავუტანე, ამერე გავუშვებდი კაც კოსმოსში და კაც მარცხო და დაბრუნდებოდა თორე. რა ყველა ბრუნდება კაც. აი მე ძალიან ბევრი ვიცინე ბიჭო. მართლა ძალიან ვიხალისე. ეს ეროვნული სააგენტოს მიერ. დიახ. ამოცანა შესრულებულია. ერთ-ერთი კანონ შევეწინააღმდეგეთ კეპლერისას. საწყალი სტეფანეს ხარჯზე. ფანტასტიკა. სად ვიყავით თქვენ არ იცით? ახლა ჩვენ კენჭი უნდა ვუყაროთ რამდენადაც ხვდებით. მე გეუბნები თქვენ კი. კი, აი ფრენა ამადღიურდა. შემდეგში რამე საინტერესო ნომერი მოიფიქრეთ ჩემზე. მე გეუბნებით არა. ვაი. რუსკა ერთი წამი. რუსკა? რა? კიდე ერთი ნომერი გვაქვს, სადაც დამჭირდებითო და მომეწონა ძალიან ფრენად აქვს, ხო, ჩემი ხატო. შენ კი ამბობ თუ არა? კი, კი. ანუ ესე იგი, რო გამოვთვალოთ, 3 კი გექნებათ? კი ბატონო, 3 კი გაქვთ. ცილოცავთ. გადასული ხარ შემდეგ ტურში. 3 4 1 სტოპი. და გადაფრენილები ხართ შემდეგ ტურში. კკს. ნეტა რისი ჩვენება უნდათ ვერ მივხვდი, მაგრამ ოკეი, კაი. კეპლერის კანონ შევეწინააღმდეგეთო. თქვენ რო ესე გაფრინეს ასე რაღაცნაირად. აი მაგას შევეწინააღმდეგეთო. შედა რა მტკივნეული იყო. თქვენ შეასყდით ხო ერთმანეთს? შეასყდით. ხო, ვინ დავით? შენ დაყიფშო. ხო, მე დაყიფშო. შამახეთქეს. კარგია, გიორგი, მოყვილია სტეფანე და ბახუტაში. მოყვილია. ხო, დავდები შემდეგ ტურში. ხო, რამდენი ვიცი სტეფანე რა სახე. აი მე. ხავე სრულიად პროექტიდე. გამარჯობა.僕の名前は植草和久です。PPAP。セルフから落とすのバカ。僕の芸が載ったビデオがこ
ここの若者にすごい拡散されて、人気であることが分かりました、すごく嬉しいです。ありがとうございます。 I have a pen I have an apple、apple pen。 そしてそのせっかくのこのジョージアでのこの機会を、ものにしたくて応募しました。 OK! Pineapple pen ペンパイナップアポペン、頑張るチョバ、OK? 頑張るチョバ、yeah. I think I know you、yeah. I'm from Japan、日本から来ました、名前は植草和久と申します。29歳です。お願いします。タリアンさん、インタレスサフェリア、今から披露するのはテーブルクロス引きの芸、それを進化させた不思議なテーブルクロス引き、今から披露したいと思います。あれ、ちょうどブリーズがプロにさせたことがあるんですよ。ダウンに使ってました。 OK? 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 FIRST!あまりはコールゴティセッピラサケーテカウセキチョブジョえキカダイガトみんな見当たるチカ。와너기나게하려고했어하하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 나가면또무시해따란게니얼해아무시가메리카게게니얼우리에이어이아이아이イタリアデスノリスープラアラチュウネブリューノメリアソーリーハハハハハハハハハハおよおよおよおよ
აი მე აღარ შემიძლია. გა ბიჭო დავაბადარავეთ ზომა არის ოდიდი საჭირო 3 2 1 ბრავო ვაუ ის გამინდა რა კიდე კაცო როგორ დატანტალებს არ შემიძლია. მე საყარელია გავდი. ეს კაცი მეყვარს, всё. ოკეი. დედი. აა, რაშობა, რაშობა, არ გაყვეს ბიჭო. 3 2 1 Bravo! Salam! Tutta calma! Bravo, bravo! Quando in Italia mi chiede signor, asse ti dam gerarmi. La Saharelia! იშები. მე ამ კაცის მიმდევარი ვარ, всё. ფანი ვარ. შენი ფანი. გინდა შევბრუნდეთ ყველა და გამოიწვალო უცებ. გინდა კიო, კიო. აბა, შევბრუნდეთ. ეს იყო ძალიან ოსტატური. ძალიან. საინტერესო ხერხები. პრაგმატ. გასავარია ძალიან, ძალიან სასაცილო. გიორგი. ეს არის ასაკე. ზუბანაში. ზუბანაში. აი დე ნონკიში კეიო. ინგუნჯა ხატერო დაკებე, თუთაბირერო კერნო. უმიდა უკი უკი ჯიუნა ნოსა ზუბანაში. Bravo! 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 Thank you. You're welcome. Thank you. Yeah, thank you. Arigato. Bravo. Thank you. მაგასი მოკლედ ნახევარ ფინალში ახლა ჩავაცმეთ და დაგიბრუნდეთ. დავბრუნდეთ. Let's go. Let's go. Hop. Ari adovlevas. Yes. რეკლამის შემდეგ. თბილისის ბიჭუნათა კაპელა და ახალგაზრდული გუნდი. 80 ნიჭიერი ერთ სცენას. ულამაზესი სოფო ფარულავას ასევე ულამაზესი ნომერი
რასაკეთებ გიორგი? რეკლამაზე ვარ და ვიპრანჭები ამბა რა გავაკეთო? და შე რასაკეთებ? ნიჭერის ინტერნეტ ოთახში შევდივარ. ჭკვიანური აზრია. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენ გახლავართ თბილისის მერიის ალოიზ მიზანდარის სახელობის ხელოვნების პირველი სკოლა, ანუ პირველი მუსიკალური და მასთან არსებული თბილისის ბიჭუნათა კაპელა და თბილისის ახალგაზრდული გუნდი, სადაც უკვე გოგონებიც არიან. ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა. რა უნდა შეასრულოთ ნიჭიერს? მოდი სურპრიზად დავთავოთ, ხო? და გაგახარებთ. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ეს იქნება ჩვენი ნომერი. დიდი მადლობა, კარგად იყავით. გახვალთ და იტყვით, თვალებით იტყვით, რომ თქვენ ყველაზე მაგრები ხართ. ისე რომ ერთ-ერთი ჟიურის წევრი მაინც უნდა ადგეს. თუ არ ადგა, იცოდე ვაით ფილმდრალი. თვა! ძალიან პატარებიც არიან. ვაიმე. აი ესე უნდა იყოს კულისებში. ვაიმე. რამდენი ხართ? მითხარით, ვერ მოვასწარი დათვა რამდენი ხართ? 80. 80. ვაიმე. ჩვენ წარმოგიდგენია რა ხმა? 80 არაჩვეულებრივ ბავშვს. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ გახლავართ თბილისის მერის ალოიზ მიზანდარის სახელობის ხელოვნების ნომერ პირველი სკოლასთან არსებული თბილისის ბიჭუნათა კაპელა და თბილისის ახალგაზრდული გუნდი ერთად. ესე იგი, ბავშვების რაოდენობასთან კავშირშია სახელის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. რამდენჯერ გამოსულან დიდ სცენაზე? ჩვენ ჯერ ჯერექსი თვისანი ვართ, ასე ვთქვათ, მაგრამ მათ ნაწილმა მოასწრო ოპერაში გამოსვლა. მე რა საინტერესოა? ბავშვებო, რასაპირებთ, როგორ მაინტერესებს? თორე ის ვერისვენებს შუაში როდგას. ჩემი ძმა კაცია, ვერისვენებს. სიმღერა უნდა. მაშასე თქვენ სინაშია თბილისის ბიჭუნათა კაპელა და თბილისის ახალგაზრდული გუნდი. ისმენ დიდი ყურადღებით. აი ნახე.
გასულელო ამდენი სკრიალა და ვაკვირდებოდი და ყველა სიმხელა ენთუზიაზმი ქონდა შეეძლო თქო რაღაცნაირად რომ მაგრამ ყველა მუშაობდა ბოლომდე და ძალიან დიდი მადლობა კულტურა სკოლისა თქვენა თქმა უნდა და თქვენ სათითაოდ ყველას მადლობა ძალიან მაგარი ბავშვები ხართ კომენტარი ზედმეტია რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამ ემოციისათვის ამ სიყვარულისათვის დაგახაროთ ღმერთმა დიდი მადლობა ჩემი შვილობილების გახარებისათვის. ჩვენ ცოტანი ვართ მართალია, მაგრამ ერთად გეტყვით. ვინ არის ცოტა? არა. ვინ არის ცოტა? ერთი წუთი, ერთი წუთი. 1 2 3 ჩაპი აი ჩაი ეტყეთ არა მაგარ ნაცნობი კიდავად მოხდეს მაესტრო გილოცავ დიდი მადლობა დიდი მადლობა ნერვებს ესე ჩაპი მეორე წელს წახვედით მოშემოში გილოცავ გილოცავ ეს იზრდებია ბიჭო იზრდებია რამო და აი ესეთი. გამარჯობა. საფაფაროა. მე ვარ საფაფაროა, 19 წლის თბილისიდან. დე აქ ხარ? კი დედიკო, რაშვები. აი მე ძალიან მეჩქარება. კი დედიკო, ხარ ვიყავა გაგიმზადე. რაშვები დედი, რა გეგმები გაქვს დღეს? ვარ წარმოვარჯიშე, ამასთან ერთად ვარ სტუდენტი, მომავალი დიპლომატი. ძალიან აქტიურად ვარ ჩართული ამის გამო გაეროს პროექტებში, ისეთებში როგორიცაა ნატოს, ევროკავშირის ევროსაბჭოს მოდელირებები. ოდით შევაჯამოთ ჩვენი რეზოლუცია. როგორც კი თავისუფალი დრო გამომიჩნდება ამ შეხვედრების მერე, მივდივარ დარბაზში, ვარჯიშობ, ყველანაირად ვცდილობ რა არ მოვარდები ფორმიდან, იმიტომ რომ ტანვარჯიში იყო და რჩება მაინც ჩემი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად. რა რა აიმე რა რა გაიხსნა გამარჯობა მოგესალმები თქო თუ შეიძლება გვითხარით რა ქვია საფაფაროა 19 წლის
ვარ სტუდენტი. ცეკვავ დღეს. და ხარ ლამაზი. ძალიან. მადლობა. რა საქმეანო? სტუდენტი ვარ, საერთაშორისო ურთიერთობებზე ვსწავლობ და ამასთან ერთად გაეროს პროექტებში ვიღებ ძალიან აქტიურად მონაწილეობას. და გაეროს პროექტებში რა იგულისხმება, რა მიმართულება? მოდელირებებზე ვიღებ, ევროსაბჭოს მოდელირებაზე, ევროკავშირის, ევროპარლამენტის რა. ევროპარლამენტიო. აი ესე ცეკვა-ცეკვი, ხო? კი, ცეკვა. ძალიან ბევრს მიახწევ, მინდა გითხრა ესე ცეკვა-ცეკვი. დღეს რა შეგვისრულებ? საერთოდ დანმოვარჯი შევარ, მაგრამ ან ჩემთვის ძალიან უცხო რაღაცა შემოგთავაზებთ. ჯობია რომ ნახოთ, ასე. აუცილებლად ნახავთ დიდი სიამოვნებით. შეგვიძლია დავიწყოთ. კარგით. ნერვიულობს, მაგრამ მე უფრო ნერვიულობ მგონი, იმიტომ რომ მე საერთოდ არ მინახავს. მგონი რაღაც ლამაზ ნომერს გვემზადებ ძალიან. ოჰო. მონი მუსიკაც უნდა იყოს. ფაქტიურად თქვენ ხართ ჩვენი გზა ევროპისკენ. იმდენად ლამაზი, იმდენად შთამბეჭდავი, იმდენად დახვეწილი, იმდენად სადა და იმდენად არაჩვეულებრივი შოუ განახეთ ახლა. ეს არის მეგა შოუ, ეს არის ნიჭიერი და თქვენ უდაოდ ძალიან ძალიან ნიჭიერი ხართ. დიდი მადლობა რომ მოგწყვეტით. ნარნავი ფართადით უნდა შევფრინდეთ ევროპას. მეც ძალიან დიდი სიამოვნებით ვწდიდი მაგამ როს ეხლა. მერე ეს რამდენიმე წვეში. ერთი წუთი რუსკა. ერთი წამი, აი მაინტერესებს. ნახე რუსკა მიდის, რუსკა მიხარულის. ვისაც დელად მიდიო როგორი შეხედე. აი ახლა. გაცინდები გომო? განიკო იფშა მოდი. არ გაცინდე გოგო, რა გინდა? რუსკა! ჩაფი. იმდა და ჩი. ა, გასაგებია რატო ვარ? გადიჭე! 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 ბრავო რუსკა. გავიყინეთ. მადლობ, ეს იყო ბედნიერესი წუთები ჩემს ცხოვრებაში. აიო. სოპო.
იმის გარდა რომ ძალიან ესეთი ეფექტი მოახდინე თავიდანვე შენი გარეგნობით, თუნდაც შენი ჩაცმულობით, არაჩვეულებრივი ნომერია მართლა, ძალიან ეფექტურია. შენ თვითონ კარგად მოძრაობ, კაი პლასტიკა გაქვს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარ. მე მგონი ყველას ძალიან მოეწონა. არა? კი. მე გეუბნებითთვის. მადლობა დიდი. რა თქმა უნდა გისვამბობ. ოპო, გიოცავ შენს მესამე კის, და მეოთხე კის და მეხუთე კის! კარგა, ძმა! ერთე და მეშვიდე კი ჩვენგან! იონ, თავდები! ძალიან ღამაზი! ადო! ნიჭერის კიდევ ერთი კასტინგი დასრულდა, თუმცა რა შეგვიძლია ჩვენ ქნა? რა შეგვიძლია და ნიჭერის ინტერნეტ ოთახში გავაზავოთ ყურებს.